ქართული ბიზნესები და უკრაინელი მოქალაქეების დასახმარებლად ერთიანობას აგრძელებენ და ორბელიანი საქართველოს ინიციატივითა და USAID-ის მხარდაჭერით ადგილობრივ პარტნიორებთან ერთად მნიშვნელოვანი ღონისძიება საქართველოში ამ ეტაპზე მყოფი უკრაინელების მხარდასაჭერად გასულ უქმეებზე გაიმართა. მისი მიზანი რუსეთ-უკრაინას შორის მიმდინარე ომის გამო დროებით იძულებით გადაადგილებულ უკრაინელებთან პირველი შეხვედრა და მათი დახმარება ყველა არსებული საშუალებებით იყო. ორბელიანი საქართველოს ინიციატივით და USAID-ის მხარდაჭერით ადგილობრივ პარტნიორებთან ერთად მასშტაბური ღონისძიება საქართველოში ამ ეტაპზე მყოფი უკრაინელების მხარდასაჭერად გაიმართა. ღონისძიების მიზანი რუსეთ-უკრაინას შორის მიმდინარე ომის გამო დროებით იძულებით გადაადგილებულ უკრაინელებთან პირველი შეხვედრა და მათი დახმარება ყველა არსებული საშუალებით იყო. ასევე ქართველებთან კომუნიკაცია და სურვილის შემთხვევაში საქართველოში ყოფნის პერიოდში მათი ინტეგრაციის მხარდაჭერა. USAID-ის სამოქალაქო საზოგადოების ჩართულობის პროგრამა მხარი დაუჭირა პარტნიორ ორგანიზაციას ორბელიანი საქართველოს, რომელსაც ჰქონდა ინიციატივა, რომ შემდგარიყო ერთგვარი სოლიდარობის ფორუმი, რომელსაც ეწოდება მეტი უკრაინისთვის, სადაც თავს მოიყრიდნენ ის უკრაინელები, რომლებიც დღეს დროებით აფარებენ თავს საქართველოს ომის გამო და ამავე დროს შევძლებდით, რომ გამოგვეხატა მათთვის მხარდაჭერა ერთობლივად სამოქალაქო საზოგადოებისა და კერძო სექტორის თანამშრომლობის გზით. საქართველოს უნივერსიტეტმა მაშინ როგორც კი ომი დაიწყო, მალევე გაიაზრათ, რომ ამ მნიშვნელობა აქვს ამ საქართველოსთვის და სად არის ჩვენი ადგილი თავისუფლებისთვის ამ ბრძოლაში, ამიტომ ჩვენ მაშინვე მილიონი ლარი გადავრიცხეთ უკრაინაში, ასევე დღესაც ვახორციელებთ პროგრამას, რომელსაც დრონებით დავეხმარებით უკრაინელ ხალხს, რადგან ეს ძალიან მნიშვნელოვანია იმ ბარბაროსულ თავდასხმებისგან თავდასაცავად, რომელსაც ესე აქტიურად ახორციელებს რუსეთის ფედერაცია და ასევე ჩვენ გავანახეროთ ფასები ყველა ინგლისურენოვან პროგრამაზე და მზად ვართ აუნაზღაუროთ ის ხარჯები, რომლებიც მათ საქართველოში ჩამოსვლისთვის ექნებათ. როგორც გლობალ კომპაქტის წევრი, გაგუას კლინიკა ჩართული არის ამ კომპანიაში, რომ დაეხმაროს უკრაინელ მოსახლეობას ომის პერიოდში. ჩვენ გავუწევთ მომსახურებას, როგორც სამედიცინოს, ამბულატორიული კუთხით, ასევე ულტრაბგერა და გინეკოლოგის კონსულტაცია. შეგვიძლია ასევე პედიატრის კონსულტაციას გავუწიოთ 100%-იანი ფასდაკლებით, ასე ვთქვათ, ეს სრული მომსახურება იქნება უფასო უკრაინელი მოქალაქეებისთვის. ხოლო იმ მოქალაქეებისთვის, ვინც ომამდე იყო ჩვენს ქვეყანაში, მათთვის 50%-ით იქნება შეღავათი ამბულატორიული მომსახურება. ორბელიანი საქართველოს პლატფორმა მეტის მეშვეობით ღონისძიების ფარგლებში და შემდეგი ორი კვირის განმავლობაში თანხის მოსაზიდად კამპანია იწარმოება, რომელიც საქართველოში მყოფი უკრაინელების საჭიროებებს მოხმარდება და მათ ქვეყანაში ინტეგრაციაში დაეხმარება. დღევანდელი დღე ჩემთვის შესაძლებლობაა, რომ ჩემი ქვეყნის მოქალაქეებს შევხვდე, რათა ერთმანეთს გვერდში დაუდგეთ და დახმარება აღმოუჩინოთ. ასევე მნიშვნელოვანია ამ ღონისძიების ქართველი ორგანიზატორები და აქ მყოფი ბიზნესები გავიცნოთ, ვინც უკრაინელების მიმართ სოლიდარობა გამოხატა. აქ პასუხების მიღებას ვცდილობ და ვეძებთ გზებს, როგორ გავაგრძელოთ გზა. ქართველებისგან გარკვეული სახის კონსულტაციების მიღებასაც ვცდილობთ. შეხვედრის ფარგლებში სამოქალაქო საზოგადოების წევრებთან ერთად ღონისძიებას ადგილობრივი და საერთაშორისო კომპანიები, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციები და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები დაესწრნენ.